Anas სიყვარულის ხაპრის ისტორია მაშინ დაიწყო, როდესაც პირველად გვესაუბრა თავისი ჩანახატების წიგნა დაბეჭდის სურვილის შესახებ. Ეს ნატურა სხვადასხვა სახის ბარიერის გამო ერთი შეხედვით რთულად ასახთან იჩანდა. Არის ბევრი კონკურსი, სადაც კარგი მწერალია მონაწილეობა, მაგრამ არ მოუფლებანი ვიყავი, იმიტომ რომ არ Anas შესახებ მომზადებული სიუჟეტის ნახვის შემდეგ მას დაუკავშირდნენ და პირველი ნაშრომის დაბეჭდა შესთავაზეს. დღეს მისი წიგნი მკითხველთან შეხვედრას ელოდება. ავტორი კი მზად არის გამოხმაურების, რჩევებისა და კრიტიკის მოსასმენადაც კი. Პირველად მომწერე, საგნა უნდა ყველაზე მნიშვნელოვანი ამ პროცესში ანას აზრით მკითხველთან უშუალო კომუნიკაცია და მათთან პირისპირი შეხვედრებია, რასაც ხელს ბარიერების გარეშე არსებული სივრცეები უნდა უწყობდნენ. მოხაიული ვიქნები, რომ უშეთობა ქონდეს კომუნიკაცია და უფრო ცოცხალი კომუნიკაცია, ვიდრე ეს ინტერნეტი ან სოციალური ქსელებია. Ანა ამბობს, რომ წიგნის მთავარი მიზანი იყო ადამიანები ურთიერთობების შესახებ დაეფიქრებინა. ამასთან ერთად კი ეთქვა, რომ სირთულეების მიუხედავად მიზნების მიღწევა ნამდვილად არის შესაძლებელი. ანა მოხარული იქნება, თუ სიყვარულის ხაპარს სხვადასხვა ენაზეც თარგმნიან, ასე ხომ უფრო მეტ ადამიანს მიაწვდეს თავის მთავარ სათქმელს. ბევრი მალე ურთიერთობა მოყვანილი, ასე უფრო დამაფიქრებელი მაქვს სურვილი, რომ ბევრმა წაიკითხეს და არამარტო ჩემ ქვეყანას. წელს იმიტომ დაწერე ეს მოთარგებული გოგონაზე, რომ ეს მათთვის იყოს პირველი მოტივაცია, რომ დააკეთონ რაღაც ახალ და წიგნში ეს გოგონა მას საჯანმრთელო რამ აკეთებს, რომ მიაღწიოს იმის სტატუსს, რასაც ჰქვია. Damo, kitabı yatamıyorum.